მშვიდობისა. დილა ერთ ტალღაზე. FM 104. ენერგიული, ხალისიანი, საინტერესო, ინფორმაციული. პროგრამა პიკის საათი. საზოგადოებრივი რადიოს შემეცნებით გასართობი გადაცემა. 8 ნახევრიდან 10 საათამდე. Programa Pikisati. Dilan, și de obicei, ce niște dagi vrundit pe da pirete și stubrebi cavațile, ti se stubreb tanerta, da vrundit pe da pirete și de aseti, este harhmravali, eterigog, stres, da, gata ce mi se asasă rulski, nu coșe ghidzile, tu când ceagul, tot zirfa sora din spanele pe sau barci, ora s-a urmat, iot cum s-a tertmet, iot cum s-a tormet, iot ora s-a urmat, iot cum s-a tormet, iot cum s-a tormet, iot cum s-a tormet, iot cum s-a tormet, iot cum s-a vrut, s-a bofșus, im grevi specifica ze, de studia și patara virtuoză, vișe mă guet din abli, pablis, axa zrdele. Dilan, și de obicei, mă gândesc, o lază gemrieli, gata ce mi se bolă Emitorul, რომ თან მეთემოთ ეს სპეციფიკა ძალიან ისეთი საფრთხილო არ ხომ ბავშვების რეპერტუარის ამიტომ თქვენ უფრო საინტერესო საუბრებთ ამაზე ამიტომ უშუალოდ აი ამ პროცესში ხართ ჩართულები გაბატონებს ნინო და მარინა ჯანჯღავებს წარმოგიდგენთ რომელსაც პიკის ათის ფენელი ძალიანაც კარგად იცნობს ერთ-ერთი გვიმღერია ერთად და მადლობა რომ კიდევ ერთხელ ხო აგვამღერეს ერთხელ როგორ მახსოვს რა კარგი იყო მოკლედ ჩემოგვიერთდნენ ისინი და როგორც გითხარით საბავშვო სიმღერებზე ვაპირებთ საუბარს მის სპეციფიკაზე აი გიორგი მოკვე დაიწყო სირთულეზე Zustat story accentit daici, imitom zalien didihnis gan malobashi, tavsui ca de oila periamis gan, de oltis meșino da im sakmis, rasa țar tot es studiuri mușau bakuia, imitom rom, iti trogori ragața e o detascon, detac ce mi muzică este pedagogia se ve. Da, od da hutit licinst, ore te ansambli conta, mas abli babli, bașo bim saulobne sim Era, magram, iti trogori ragața, studiuri, mușaoba, rodesați, bașui, arihe, sarana, muzică, organat, lebasta, realura, tisini, aluben, simbrera, da, arițian, not, ebi, arițian, realura, arts muzică, istoria, ar solfegire, benga, cotilce, da, realura, moțuet, iliarian, im sapuțul, raz, da, arno, bizgare, ședați, armoud, geneli, ragați, zganui, tareba. Meu picrop, rom, ceni studia, სწორი მიმართულებით ვითარდება იმასთან დაკავშირებით რომ ბავშვები არ სწავლობენ მარტო ბევრ სიმღერას არამედ ივითარებენ ჩვევებს სმენას ნუ რიტმი ცოტა რთული გასავითარებელია სწავლობენ მუსიკას მუსიკის მოსმენას მუსიკის ისტორიას და არეშენიათ რაც თავარია სიტყვა კლასიკური მუსიკის იმიტომ რომ ძალიან ხშირად შემიმჩნევია როდესაც სტუდიაში ან ტელეფონზე ან სოციალურ ქსელში გვიკავშირდება და ჩვენ რო ვეუბნებით რომ ჩვენი სტუდია არის ის სტუდია სადაც ჩვენ ადგილს ვუთმობთ კლასიკური მუსიკის შესწავლას და სიმღერას ცოტა ეს შოკური რეაქცია არ ვიცი ეშინიათ არ გონიათ რომ ალბათ უფრო სერიოზულია და ბავშვი ჯერ ვერ შეეჭიდება თუ რა ეს არავინ მიწყინავს და გაუნათლებლობის ბრალია უბრალოდ მოდით ყველაფერს თავის სახელი დავარგოთ იმიტომ რომ რაც უფრო ვუალის ქვეშ ვათავსებთ ხოლმე პრობლემას მით უფრო გვიან იჭრება და წყდება ხოლმე რაღაცა საკითხები. მე ძალიან ბედნიერი ვარ იმითი, რომ არაჩვეულებრივი მშობლები ყავთ ჩემი სტუდიის მოსწავლეებს, მათ ზუსტად იციან მათი შვილისთვის რა არის საჭირო და ყველანაირად ხელს გვიწყობენ, რომ ერთად ვიმუშაოთ. იცით რა, მართალი გითხრათ, ვერ გეტყვით, რომ ბოლომდე პედაგოგად გცნობ მათთან თავს, იმიტომ რომ იმდენად ბევრს ვიღებ მათგანაც, ისინი არიან სუფთა იმპულსებით მოსულები, სუფთა უშუალო დამოკიდებულებით და ამიტომ მე მგონი რომ ჩვენი აი ეს დიკუ პროცესი სიმღერა ჩვენს მენელი ყოს ხო ვიდრე ისინი ხო სიმღერისთვის მოემზადებიან პირველი სიმღერა შეხვდებით მანამდე სიმღერა დილონში დაბისა დილონში მე როგორც გავიგე პირველი მსმენელი ვარ კი ბატონო ამ ბლოგში დიახ ბატონო დავით დიახ განაცნობი ხმარ ჩემი ამ სტუდიაზე სიტყვა ხო ჩემი დამოკიდებულია დათოცინცაძე დათოცი ვარ და ჩემი მოუდივარ გამორჩეული ადამიანები არიან დღეს თქვენი სტუმრები ჩემთვისაც და ალბათ ბევრი ადამიანისთვის თუ მთელი საქართველოს ველომანებისთვის და მუსიკოსებისთვის არა ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გამოვხატო ჩემი ნინას მიმართ მისი ოჯახის მიმართ და მინდა ვთქვა რომ ყველა ის შემოქმედებითი გზა რომელიც ჩვენ გავიარეთ ანსამბლშავნაბად და პირადად მე ერთ-ერთი ცენტრი იყო ეს ოჯახი რომელიც თქვენ ყავთ ხა სტუმრა და
მე ვფიქრობ, რომ სტუდია, რომელსაც ნინა უდგას სათავეში, მე უშუალოდ მაქვს ნანახი და შესრულებული ვარ იმ ამბავს, როგორ მუშაობენ, როგორ მეცადინეობენ, როგორ წერენ სიმღერებს და ასე შემდეგ. ერთ-ერთი საუკეთესოა და აი პირადად მე ძალიან ბედნიერი ვიქნები ალბათ მალე, როცა შემეძლება ჩემი შვილის მასთან მიყვანა და ასე რომ მე მართლა საკებარი სიტყვების დასარეკაც ვეკავ, რომელიც მხოლოდ უცხოელია. და ჩვენთვის როგორი კომპეტენტურია შენი აზრი ხომ იცი ბატონო დავით? ასე რომ მადლობა ამ კომპლიმენტებისთვის, რეალურად ერთგვარი შეფასება გაუკეთა ანსამბლს სწორედ დათომ. დათო მადლობა ზარისთვის. მადლობა, ახლა კი მოვისმინოთ პირველ სოცხალი შესრულება ამას ხალხს. კალტონ მარინა, რა შეგვისრულებენ? იოზეფ ჰაიდნის ჩვენ მეგობრობთ მუსიკას და შეასრულებს რიზიკო მაისტრო. ანუ ჰაიდნის ჩვენ მეგობრობთ მუსიკასთან და აბა მოვისმინოთ. ვინ მეგობრობთ მუსიკასთან? პატარა ჩანართივის გამოგვივიდა ეს სიმღერა. ვინ შეგვისროლა მასწავლებლებო, ვინ იყო სოლისტი? ეს არის ლიზა მაისურაძე. ლიზა, მოგესალმებით. მე მინდა პატარა გოგოს ასაკი მითხრათ, რამდენი წლის არის? სუპაცია როდი? სუპაცია. ასო არის ზუსტად ლიზიკოს და ეს არის 4-5 წლის ხარ ხო ასო? ხო, გახდი უკვე. მაგრამ ჩვენ 2 წლის პატარებით ფოს. ორი წლიდან შეიძლება. დაგარაც ბაღიდან ფაქტობრივად ქვითაბოდია. დაგარაც სიტყვა მოიტანა, რამდენი ბავშვი არის თქვენ სტუდიაში? და რასაკიდან რასაკამდე მოდი ესე ვთქვა ხო? ორი წელი ეს ისეთია, ეს მოთელვითი ჯგუფი ყოს ორი წლის ბავშვები. თუმცა ჯერ არ ლაპარაკებენ, მაგრამ სასწაულის არის რომ ისინი უკვე მღერიან. არ ლაპარაკობენ, მე რა. პირდაპირ სიმღერით ვიცი. და როგორი რთული იქნება პატარებთან მუშაობა? არის, კი, რასაკვირველია რთულია, მაგრამ ეს არის ხალხთან არის ხოლმე სტუდიაში საერთოდ ხმას არ იღებდნენ თავთან, მაგრამ ძალიან შეეჩოვნენ ხო? სახში მოდიან და ყველაფერი თავიდან ბოლომდე თენი რეპერტო, დიდების რეპერტო, ყველაფერს ღერიან. ისინი არიან უფრო კარგად ისრუტავენ ყველაფერს და ძალიან იოლათაც ყველაფერს სწავლობენ, ასე რომ კარგია თავი. დიდი კლიპის შესახებაც გვითხარით თქვენ, სანამ ეთერში შემოგზანდებოდით, ჩვენ სვენელს შეთავაზეთ სწორედ ეს კლიპი, რომელშიც ეს ბავშვები მონაწილეობენ. ხო, ეს კლიპი შეშოთ ცუგუებზე და ფისულებზე. იმიტომ რომ სულ რაღაცა პრობლემაა ხო ჩვენთან, რომ რაღაც ისე არ ექცევიან ცხოველებს როგორც საჭიროა, განსაკუთრებით სოფლებში ელემენტარულად არ აჭმევენ მოფერებაზე და ურთიერთობაზე ლაპარაკი ზედმეტია. ჩემი სტუდიის ბავშვებმა ეს სიმღერა შეასრულეს და გადაიყო არაჩვეულებრივმა რეჟისორმა გიორგი მრევლიშვილმა. გიორგი ჭანტურია იყო ჩვენი ოპერატორი, ვერიკო ბედელაძე მხატვარი და მისი ასისტენტი ნანიკო სულაგველიძე. აი ეს პატარა ჯგუფი იყო, რომლებმაც გავაკეთეთ ეს კლიპი და გადავიღეთ ზაფხულში. ასევე გიორგი მარიდაშვილმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილეობა ჩვენმა მეგობარმა, რომელმაც ფისო გვათხოვა ეთერისთვის. ფისოს სახელა ჩუმბა. და ასევე ჩუმბას ბოკვერს ვიცნობდით. ბოკვერი და ასევე ფისო შუმბაც არსებობს. კი ბატონო, რეპერტუარზე ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე მგონი ეს ანსამბლი, ეს სტუდია ამ მიმართულებითაც გამორჩეულია, სწორედ ამით დავიწყეთ საუბარი, აქცენტი ამაზე გავაკეთეთ, იმიტომ რომ ვიდრე ეთერში შემოვიდოდით, ჩვენ ვსაუბრობდით, რომ ცოტა არის და გამაღიზიანებელი იყო გარკვეულ პერიოდში საბავშვო სტუდიები, იმიტომ რომ რა. მე მომიწია შეხება და ამიტომ ამ სიყვარულზე ვღეროდნენ. ამიტომ ძალიან სპეციფიური არის, იმიტომ რომ ჩვენ მშობლებს რაც მოწონთ, უნდათ რომ შვილებმაც ის სიმღერო ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ამიტომ ის სიმღერები რაღაცა ასაკობრივ ანუ არევას იწევს ხოლმე, იმიტომ რომ არ უნდა მღეროდეს ბავშვი ისეთ ღრმა ფილოსოფიურ ტექსტებს, როგორც შეიძლება. და სცენაზეც მაკიაჟით, ქუსლებით, რა ვიცი, ეს ასაკობრივ. სხვაგან მივდიოდით. იცით რა, ის ძალიან კარგად იგრძნობა ეს დამოკიდებულება ბავშვების სტუდიაში მუშაობის დროს. როგორც კი, ესე იგი, ბავშვებს
მისცენ მათ ასაკზე უფრო მეტი შესაძლებლობების მქონე სიმღერას, ის არ ასრულებს აზარტით. Რაღაც გრძნობ რო უკვე ხელოვნური ხდება და გრძნობ რო უკვე რაღაც არაბუნებრივია. Აი, სამწლიანებს უნდათ პატარა სიმღერები, პატარა დიაპაზონი რო ქონდეს სიმღერას. Ასევე მათი ცხოვრებისთვის შესაძაფერი სიუჟეტები უნდა თამაშდებოდეს შიგნით. Თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ მათი შესრულება ერთია და ახმის ხარისხი, მუსიკის ახმის ხარისხი უფრო მაღალია კიდე ვიდრე უფროსი ადამიანის. Იმიტომ რომ მე ერთი პერიოდი ვასწავლიდი ბაკურ სულაკაურის სკოლაში და ძალიან დიდი შესაძლებლობა მქონდა იმისი, რომ ბავშვებისთვის მაქსიმალურად ყველაფერი გავგაკეთებინა, რაც საჭირო იყო. Და მათ ვასმენინებდი არამარტო საბავშვო მუსიკას, არამედ ურთულეს მე-20 საუკუნის და 21 საუკუნის უახლეს ნიმუშებს ულტრაავანგარდული მუსიკიდან. Და მათი რეაქციები იყო ძალიან ბუნებრივი და ძალიან პირდაპირი. Იმიტომ რომ ქრისტო პენდერეცკის ჰიროსიმა რომ მოვასმენინე, არ ვიცი ხა შეიძლება ნამეტანი ვქენი მესამე კლასელების. მე პირველად რომ მოვისმენ ქრისტო პენდერეცკის მუსიკა, ძალიან უცნაურად მუშაობს ელექტრონულ მუსიკაში და ის ექსპერიმენტული მუსიკა და მე თვითონ გამიჭირდა ბავშვებისთვის. ბავშვებმა ემოციურად დახატეს ზუსტად ის სურათი, რაც შეიძლებოდა და შესაძერისი ყოფილიყო. Ანუ მართალია შეიძლება მუსიკალური თეორიის თვალსაზრისით ვერ განიხილეს რაღაცა ასპექტები, მაგრამ მათი რეაქცია იყო აბსოლუტურად ფანტაზია უფრო ისეთი ბუნებრივია და ახმა უფრო ბუნებრივია ბავშვებში, ვიდრე დიდი კონტექსტებით ეძებენ ხოლმე. Რეპერტუარი ძალიან საფრთხილო და ზუსტად მე ვფიქრობ, რომ მართლა ვინაიდან ბავშვებთან გაგშეხება, წარმოუდგენელია, რომ ის ნაწარმოებები, რომლებიც არის კლასიკა და დღემდე ამაზე დგას, ცუდად თუ კარგად, თანამედროვე ხელოვნება იმ პირველი აგურის გავლის გარეშე წარმოუდგენელია ბავშვი ამღერო ისეთ რაღაცაზე, რომ მართლა რაღაც როგორც ცეკვა ბალეტი თუ არ გაქვს გავლილი, უკვე რაღაცა დიდ ცეკვას ნამდვილად ვერ იცეკვა. მოდი ვიდრე გავაზრდე. თუ არ დაამუშავებს ვერ გაგხსნას. მენელი ხოს ახლა ხაზე და მოდი მივესალმოთ. გილამშვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან ხიარული განწყობილება არის და სიამოვნო და გიხარია რომ გიერთდებით. მაგრამ აი მაგ თქვენ ასაკიც ახსენეთ მან პატარა ბავშვის. საერთოდ ბავშვი ძალიან ადვილად თითვისებს ყველაფერს და ვიხარია რომ ნახე რას აკეთებს ბავშვი. მაგრამ ბავშვების ხმებს, რომელმაც ძალიან ბევრი ცვლილება უნდა განიცადოს გარკვეულ ასაკამდე, ძალიან მოფრთხილება სჭირდება. მე პედაგოგთან მაქ შეკითხვა და არ ვიცი თუ არ დამძრახავს, მე მაინტერესებს ექიმი სპეციალისტის აზრი, რომ ამ ძალიან პატარა ბავშვებს რო ვასწავლით ამ სიმღერას, როგორ იმოქმედებს ის მათ ხმაზე, მომავალში, ხმის განვითარებაზე და ამისი მაგალითები კი ამ სოფლიოში. კი ბატონო, შეიძლება მე თვითონ ვიპასუხებ, იმიტომ რომ მაგრამ არის რაღაცა პერიოდი სადამდე და მუტაციის პერიოდი, ზუსტად ზუსტად მაგას ეხება, იმიტომ რომ ჩემ მუტაციის პერიოდი დაიწყო დაახლოებით 14 წლიდან და ამით მამაჩემმა მე გამაჩერა დაახლოებით 18-19 წლამდე მე ვიყავი დაკავებული ცეკვით და ანუ ინსტრუმენტით და შესაბამისად ანუ ეს არის ის ასაკი ახლა ამ ასაკში უნდა იმღერონ ბავშვებმა და რა შეიძლება ბევრი უნდა იმღერონ იმიტომ რომ მე ვოკალს არ ვასწავლი, მე საკრავს ვასწავლი ვიოლინოს, მაგრამ ნამდვილად ვიცი რომ ეს პერიოდი ყოველთვის არის ბავშვებში არანაირი საშიშროება არ არის, უფრო მარტივად არის ვიდრე ბიჭებში, იმიტომ რომ ვაჟებთან უფრო პრობლემაა ხოლმე, იმიტომ რომ მათი ხმა იცვლის, მთლიანად იცვლის, ანუ რეგისტრირება, ანუ იოგების სხვა ფორმაში გადადის, შესაბამისად უფრო რთულია, მაგრამ გოგონებში უფრო მარტივი არის. თუმცა იქ აუცილებელია გაჩერება ამ პერიოდში, რა საკვირველია. მოდი მოვისმინოთ აბერტის ვიდრე მუტაციის ასაკი დაუდგებათ ბავშვებს. მოვისმინოთ. ისინი შეასრულებენ სიმღერას ოპარკი ნინო ჩანჭყავას მუსიკა დედაჩემის ტექსტილიანა მოისტრაფიშვილის. ჩვენ ზოოპარკს მიუძღვნათ. Yeah.
ოჩახ, ბავშვებო, ოჩახ, ძალიან დიდი მადლობა. აბლი ბაბლის ბავშვები არიან ჩვენთან სტუდიაში. სტუბრად მეორე სიმღერა შეგვისრულეს, კიდევ ერთი დაგვჭირდა, რომ რაღაც სრულები ქონდათ ცხოველებთან იმართებაში. დავუბრუნდეთ ისევ ჩვენ სასაუბრო თემას და ერთი კითხვა მაქვს თქვენი აზრი ნამდვილად მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. როდესაც იღებთ სტუდიაში ბავშვებს, შეიძლება ისე მოხდეს, რომ თქვათ გასინჯოთ, თქვათ შეამოწმოთ ბავშვი და არც მაინც ამაინც სმენით არ გამოირჩევა. თქვათ ხმაც მაინც და მაინც ისეთი განსაკუთრებული მონა, მოკლედ არ აქვს ისეთი მონა. ანუ რიტმი შეგრძნება ცოტა და ასე შემდეგ. ვიყვანთ ამ ბავშვს, თუ მშობელს ვეუბნებით, რომ უკაცრავად და არ გამოვა არაფერი. იცით როგორ ხდება ამ შემთხვევაში? ძალიან იშვიათად არის ხოლმე ესეთი შემთხვევა, რომ საერთოდ არანაირი მონაცემი ბავშვს არ ქონდეს. პრაქტიკულად არის ხოლმე ამ 50-ში რაღაც მაინც არის. ყველაზე რთული, ყველაზე რთული აქ არის, როდესაც ბავშვს არ აქვს რიტმი შეგრძნება, იმიტომ რომ არამარტო ჩემი, არამედ დედა ჩემის გამოცდილებიდან ვიცი, რომ ეს არ გამოდის. ანუ არ სწორდება, შეიძლება გონებრივი მუშაობით ბავშვმა მიაღწიოს რაღაცა დონეს, მაგრამ ის მაინც მთელი ცხოვრება ტოვებს ხარვეს რიტმის შეგრძნება, როდესაც მონაცემი, თორე სმენა ვითარდება და ძალიან ბევრი მუსიკოსი ვიცი, რომელიც კონსერვატორიაც კი დაუმთავრებიათ, მაგრამ არ მღერიან, უბრალოდ ვერ გამოხატავენ სმენით. ამიტომ და გამომუშავებადია მაინც, ხო? გამომუშავებადი არის, იმიტომ რომ რამდენიმე წელს შეიძლება. მე მაინც ცოტა სკეპტიკურად ვარ სმენის და რიტმის გამომუშავებასთან და რიტმი არა და სმენა კი. ზოგადად მაინც არ არის სულყოფილი, მე არის ხოლმე, როდესაც გუნდების მღერა უძევ და რაღაც მე პრობლემები ხომ შეიძლება კონკრეტულად სოლო სიმღერა რამე მოუხერ ხომ, მაგრამ როდესაც უკვე მრავალ ხმე პოლიფონია, ეგ მე რო უჭირთ ხოლმე. ხო, რა თქმა უნდა, ისე ვერ ვითარდება და ისე შედეგებს ვერ ვიღებთ, როგორც რომ ის სრულფასოვანი მუსიკოსი დადგეს, მაგრამ რაღაცა ჩვევები გავითარდება და რაღაცა კატეგორიამდე მივიდა. სმენელი გველოდება, მას მოусმინოთ დილან შიდოფისა. დილან შიდოფის მოგესალმებით. ვანა გიორგი, ნაკესტუმრებს სიყვარულით და პატივისცემით, ეს ჩვენი პატარა ცუგრუმელები გამახსენეთ, ჩვენი ბავშვობა, ჩვენ ბავშვობაში იტალიელი ლორეტი იყო ცნობილი მომღერალი, ბავშვობაში არაჩვეულებრივი ხმა ჰქონდა, რობერტინო. რობერტინო და რომ გაიშარდა, მე ისეთი პოპულარული პოპულარობით არც არგებულდა, მართალია კარგი ხმა ჰქონდა, მაგრამ ის ბავშვობის სიმღერები სულსა ბავშვს უსხვაც კრიალა ხმართ. მე გარდატეხის პერიოდია, მოზარდებში კიდევ უფრო სხვანაირად ჩამოყალიბდეს და მე უსურვებდი, რომ ყველა კარგები ყოფილიყავით ბავშვობაში, მოზრდილობაში და დიდობაშიც, ასე რომ წინსვლას წარმატებებს და ყოველივე საუკეთესოს გისურვებდა. თუ მოგვესმენინებთ რობერტინო ლორეტის, ხო საუკეთესოა. ჯერ რომ პატარებს მოусმინოთ. კი ბატონო, მადლობა, მადლობა თქვენ ზარისთვის. ლანა შეიძლება ერთი რაღაც შევეხოთ ჩვენ ძალიან წელს, ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. ჩემს მეგობართან ერთად, ეს არის ქეთევან შენგელია, რომელიც ახლა მოღვაწეობს ლაიფციგში, გადავთარგმნეთ მოცარტის ბასტიენ და ბასტიენა ოპერა, რომელიც მოცარტმა დაწერა თავის 12 წლის ასაკში. და ჩვენი სტუდია ზუსტად აკეთებს ამ ოპერის შესწავლას, ბავშვები სწავლობენ ახლა ამ სიმღერას და მე მგონი წლის ბოლოს ჩვენ საინტერესო შედეგი უნდა გვქონდეს. ანუ უნდა ველოდეთ თქვენგან კონცერტს ერთგვარ შემაჯამებელს. უნდა ველოდეთ, შეიძლება საკონცერტო შესრულებით. ჩემთვის ძალიან საოცარია ის, რომ არაჩვეულებრივი სისხარტით სწავლობენ ურთულეს მოცარტის პარტიას. მე მინდა ჩვენი ანსამბლის ის წევრები ჩამოვთვალო, რომლებიც დღეს ჩვენთან არიან. ეს არის ნიტა, ნუცა, ლიზიკო, დიდი გოგოებს ვიძახი, მეორე ლიზიკო, ელენე, ნიკოლოზი, პირველ რიგში კი დგანან პატარები შოთი, ტასო, მარიამი და ელენე. ესენი არიან ჩვენი აბლიბაბლის სტუდიის წევრები, ასევე არიან ისინი კიკეთი ორის სტუდიის წევრები. წელს კიკეთში ჩვენ ჩავატარეთ, კიკეთში ზაფხულში დასასვენებლად ჩამოსული ბავშვების ძალებით კონცერტი და აი ზუსტად ელენე, ნუცა, ლიზი, ნიკოლოზი და პატარა ელენე იმ ანსამბლიდან ყავს მოწვეულ კიკეთის სპეციალური მოწვევა. სპეციალური სტუმრები არიან. ბავშვებო, თქვენც მოგესალმეთ რა, დილამში დავისა.
საყვარლები. მოდით დასასრულისკენ შემოვიტოვეთ მათი კიდევ ერთი სიმღერა, რა შეგვისრულებენ ამჯერად. ჩვენ გვინდოდა რომ ვიოლინოზე დაგვეკრა. აი ლიზი არის ჩვენი სტუდიის მარინას მოსწავლია, უკრავს უკვე ფაქტიურად ერთი წელია რაც გვიან დაიწყო ვიოლინოზე მეცადინეობა და წილი პროგრამა გვაქვს, მაგრამ მაინც მინდა რომ გამოვიდეს თქვენ წინაშე და უკრას და გვაჩვენოს თავისი შედეგი როგორ უკრავს ბეთჰოვენის ზაზუნას. სიამოვნებით. აბა ჩვენთან მოსამზადებლად რამდენიმე წასვლა. ხიარული ფერის ვიოლინოთი ჩვენი ინტერნეტ მაყურებელი თუ უყურებს, ეს არის იასამნის ფერი. ფეხსაცმელი გადაწყვეტილი იასამნისფერ ვიოლინოში ესეთი. და კარგად არის შეხამებული. მე მგონი მზად არის უკვე, მარც ჭირდება მოსამზადებლად დრო. კოჭა, პატარა მოკლე მეტრაჟიანი ზაზუნა იყო. მოკლე კუდიანი ზაზუნა იყო ეს. მადლობა. მადლობა თქვენს სტუმრობისთვის. დასასრულისკენ კიდევ ერთი მსმენელი გველოდება ხაზე და მას მივესალმოთ დილამ შიდობისა. გურიიდან ჯემალო. ატანო ჯემალო. დიახ. გამახალეთ. ეს ჩემი საყვარელი სიმღერა მოვიარეთ სადაბარი მე და ზაზუნა ერთა დომუდავა. ავარტა ერთა დავარტა ზაზუნა. ძალიან კარგია და როცა პურის ნაგლეც ვინმე მოგცემს ზაზუნას ულჩემთან არის. ეცერი ახალი წელი გავიქენოთ ერთვა. ირალით იხარეთ. თქვენთან ერთად. გაიხარეთ. მადლობა. კიდევ ერთი სპენელი გველოდება ხაზე დილამ შიდობისა. გისმენთ ეთერში განდებით. ხო ახალი წელი მან ყველა მყოფს მოგილოცავ და ესწარეთ მრავალ ეს ბავშვი რა გვარია უღონ მისხარ. მომავალი ზური კუანჯაფარი ძიმე მქონა. რა გვარია? რა გვარია ბავშვი ვუთხრათ. ლიზი, ლიზი გულის მაისურაძე. გაიხარე ზებუ, გამრავდით სულ. მადლობა თქვენ ძალის ეს ესეთი ემოციური შეფასებისთვის. არაფერი არ შემიშლის ხე სულ კარხასია ზები. რა მეტნიერება, რა კარგია. თუილად არ მოვსულვართ, ესე იგი დღეს თუ ერთი ადამიანი მაინც ჩვენს ქვეყანაში კარხასიაძე იქნება იმის გამო, რომ ესენი აქ მოვიდნენ. ზაზუნო თერაპიის დამსახურება, ზაზუნო თერაპია. ოკეი, გუდიადი ზაზუნის დამსახურება. ზაზუნი კოტი. უღმესი მადლობა ხალხო, თქვენ ჩვენთვის გისურვებთ წარმატებას და მაქვს იმედრებს სულ ცოტა ხანში უკვე დავაანონსებთ იმას, რომ თქვენ კონცერტს მართავთ და გესტუმრებით და მოკლედ ვიხილავთ ამ ყველაფერს. მადლობა ბავშვი. ბევრი კონცერტი, ბევრი კარგი სიმღერა და ბევრი მუშაობა. და ზაზუნას გრძელი კუდი. ზაზუნას გრძელი კუდით ვასრულებთ ძირფასო რადიო სმენელებო, ჩვენს დღევანდელ ეთერს. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ გვისმენით და იყავით ტალღაზე FM 102.3. პიკი საათი დასრულდა და ეს ნიშნავს იმას, რომ სულ ცოტა ხანში უნდა დაიწყოს ჩვენთან ტალღაზე FM 102.4 ხაზის რადიო, თუმცა ხაზის რადიომდე ერთი სახალხო სიმღერა უნდა შემოგთავაზოთ. დღეს აბას სიმღერა Happy New Year გახდა 35 წლის. ასე რომ დავტოვოთ ჩვენ ეს სიმღერა და ამ სიმღერით დავასრულოთ საუბარი. უღრმესი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ტალღაზე FM 102.4. სხვათაშორის ჩვენი გადაცემის ტოლია, აი ახლა ეკავ შემახსენა ეს სიმღერა და საინტერესოა ის მოკლედ გეტყვით, რომ მამა არ დათრეშობაზე ასეთ სახელწოდება ქონდა თურმე. ხამ სიმღერას დავიწერე. საქართველოს ცოტა მამა არ გატყურეშობაზე.
ასეთი უტრირებულად მოწოდება იყო. ერთგვარად თუმცა შემდეგ მიიხვდნენ რომ მე მგონი ცოტა ესეთი სახელწოდება იყო. შეცვალეს და ხმები შემოდი შემდგარია ცეცხლი და რაღაცები ისმის. მე ვოკალში ისმის. მოკლედ კარგი 15 წელი ეს სიმღერა თურმე იყო ესე თავისთვის თაროზე და შემდეგ 1999 წელს აღადგინეს და ეს ასე ფენერი რა მექნეს იმიტომ რომ სოფლიო ჰიტია. არა ჩოლებრი აი ამ სოფლიო ჰიტით გემშვიდობები და ისურვებ წარმატებას ყველას ლამაზ დღეს ჩვენ ორშაბათამდე გემშვიდობები. ორშაბათამდე. დროებით.